მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო რადიო მსმენელებო, აი დღეს პარასკევია 4 საათი და რა თქმა უნდა, რადიო სივრცის FM 98.5-ში გადის ჩემი გადაცემა სილამაზის ალგორითმი. ასევე უნდა გვისმინოთ კახეთში FM 102.3 და თვალყური უნდა გვადევნოთ ჩვენ Facebook და YouTube გვერდებზე. დღეისათვის, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო თემა მაქვს. ეს არის კორეული ბრენდი ტირტირი, რომლის წითელ შეფუთვაში მასქვით რედ კუშონმა ფაქტიურად ააფეთქა სოციალური ქსელები და ძალიან პოპულარული გახდა. მაგრამ ამ თემაზე ჩემზე ბევრად უკეთ ისაუბრებს საფთიაქო ქსელ GPS-ის ბრენდ მენეჯერი, უმშვენიერესი ნუცა ირემაშვილი. გამარჯობა. გამარჯობა ნუცა და დიდი მადლობა რომ მოხვედი გადაცემაში სტუმრად. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. და პირველი შეკითხვა, მოდი სანამ ზოგად კერძოდ ტირტირზე გადავალთ, მოდი ჩვენ მსმენელს და მაყურებელს ავუხსნათ ზოგადად რა არის კუშონი. იმიტომ რომ მე მაგალითად პირველად გავიგე ეს სიტყვა და რა სხვაობა აი კუშონს და ჩვეულებრივ კლასიკულ ტონალურ კრემს შორის. კი ბატონო, რეალურად კუშონიც, მათ შორის ჩვენი ტირტირიც, არის ჩვეულებრივი ტონალურის ერთ-ერთი ფორმა, განსხვავდება იმით, რომ უფრო მეტად მსუბუქია დასატანად კანზე, შესაბამისად კომპაქტურიც იქედან გამომდინარე, როგორც ვიზუალურად ხედავთ, და ყოველდღიურად მარტივია ჩანთაში სატარებლად და ასევე დასატანად, იქედან გამომდინარე, როდესაც გახსნით, წინ არის წარმოდგენილი სარკე, შესაბამისად ყოველთვის შეგიძლიათ ნებისმიერ აუცილებლად, დიახ, მარტივად დაიტანოთ და აკონტროლოთ თქვენი მაკიაჟი, შესაბამისად შეისწოროთ ის და ასე შემდეგ. როგორც გითხარით, ბევრად მსუბუქია ტონალურზე მეტად სახეზე გამოსაყენებლად, რაც ესე ვთქვათ, ფრეშ განწყობას გვიქმნის და ჩვენი კანიც მეტად დარეფრეშებულია აქედან გამომდინარეც. თუმცა ნუ ჩვეულებრივი ტონალურის ფორმა ბევრად კომფორტული და ვიზუალურად ძალიან ლამაზი, ნამდვილად. ჩაგვექცევა ტონალური, არც ხელებს დაგვისვრის, როგორც მე ვუყურებ და ნუცა, იცი რა, კიდე მე ესე წავიკითხე, რომ როდესაც დავასრულებთ ამ პროდუქციას, ეს ყუთი თუ ფუტლარი გვჩება და შეგვიძლია გამოვცვალოთ შიგნით, ჩავდოთ ახალი, რაც ბევრად ბიუჯეტურია და იაფი გამოდის, ხო? რეფილის საშუალებაც არის, ამიტომ აქედან გამომდინარე ძალიან კომფორტულია. ასევე ტონალურისგან განსხვავებით კუშონები ხშირად შეიცავენ SPF-ს და დამატენიანებას საშუალებას, იმიტომ რომ უმრავლესობა ტონალურებს არ გააჩნია SPF-ი. ჩვენ და საბედნიეროდ, მაგალითად ჩვენ ბრენდს SPF 40 გააჩნია, რაც ნებისმიერი ქალბატონისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ ცალკე აღარ გვიწევს SPF-ის გამოყენება. ამაზე კიდე ცალკე კითხავ და მოდი ახლა გადავიდეთ ამ საოცარ პოპულარულ წითელ შეფუთვის ამ ტირტირის კუშონზე. აი რითი გამოიწვია, რითი გახდა ესეთი პოპულარული და რა განსხვავება ბაზარზე არსებულ კუშონებს და აი ტირტირის ამ წითელ კუშონს შორის? ნამდვილად განსხვავებული და ესე ვთქვათ, ინოვაციური ბრენდია. კორეაში შეიქმნა 2018 წელს, 37 ჯილდოს მფლობელია და ასე რომ ვთქვათ, ნებისმიერ ტიქტოკერ, ინფლუენსერ ადამიანთან შეგვიძლია ტირტირის განხილვა იხილოთ, როგორც Instagram-ზე, ასევე სხვადასხვა სოციალურ ქსელებში, თუმცა ტირტირის ცნობადობა სოციალურმა ქსელებმა არ გამოიწვია. ტირტირი იქედან გამომდინარე გახდა ესეთი პოპულარული და ყველასთვის საყვარელი ბრენდი, რომ მან ამ ბრენდმა შეძლო კანის მოვლის საშუალებების და დეკორატიული კოსმეტიკის ერთმანეთთან გამიქსვა, რაც შეიძლება თავისუფლად ითქვას, რომ არის სრულიად ახალი ინოვაცია. იქედან გამომდინარე, რომ უფრო დეტალურად როდესაც ჩავშლით, გეტყვით რა შეიცავს ეს პროდუქტები, ამ შემთხვევაში კუშონზე ვიტყვი, რომ კანის დასამშვიდებლად, დამატენიანებლად გამოიყენება და ბრენდი არჩევანს არ გვიტოვებს ავირჩიოთ დეკორატიული კოსმეტიკა თუ კანის მოვლის საშუალებები, არამედ პირიქით ორივეს ერთმანეთს თანახვედრას იწვევს, კი ბატონო, რაც ასე ვთქვათ, ძალიან პოპულარულს ხდის ბრენდს. ასევე ტირტირი ძალიან უსმენს მის მომხმარებელს, იცის რა სჭირდება, შესაბამისად ძალიან მარტივად მოიპოვა სიყვარული და ესე ვთქვათ ფეივორიტობა ბრენდ ამ კუშონმა განსაკუთრებით, თუმცა სხვა პროდუქტებიც ძალიან ესე ვთქვათ ინოვაციური და ნებისმიერი ქალბატონისთვის და არა მხოლოდ საყვარელი პროდუქტებია. ესე იგი, ეხა მე რა აზრით გამოვიტანე, მე ესე იგი მოწიფული კანი მაქვს, ესე ვთქვათ და საერთოდ ვერ იდები ტონალურის ხმარებას, იმიტომ რომ ნაოჭებში ჯდება. ესე იგი, ამ ტირტირის კუშონში ერთიანდება დამატენიანებელი კომპონენტებიც, როგორც მე მივხვდი და ანუ ისე წავისმებ, რომ ნაოჭებში არ ჩავა. ნამდვილად ასე, იქედან გამომდინარე, როგორც უკვე აღნიშნე, დამამშვიდებელ, დამატენიანებელი ეფექტი აქვს ტირტირის კუშონს და შესაბამისად ძალიან მარტივია ყოველდღიურ რეჟიმში იხმაროთ თქვენც და ნებისმიერმა მომხმარებელმა. და ასევე აი კანის ტიპისთვის როგორ უნდა შევარჩიოთ. მე მაგალითად ძალიან მშრალი კანი მაქვს, ზოგს ცხიმიანი აქვს, ზოგს აკნე აწუხებს. ანუ ეს რამე განსხვავდება თუ ყველანაირ კანზე მიდის ეს პროდუქტი? კანის ტიპის მიხედვით, პირველ რიგში ფერების მიხედვით განსხვავდება. კუშონს აქვს 40 სხვადასხვა ფერი. აქედან კი ბატონო, მხოლოდ ჯიბისის შეგიძლიათ ოფიციალურად შეიძინოთ და ჩვენთან 12 ფერი არის წარმოდგენილი. აქვს სამი სხვადასხვა, ესე ვთქვათ, მიმართულება, უფრო თბილი ტონები თუ არის თქვენი შესაბამისად შეგიძლიათ ცივი ტონები და საშუალო ტონები. ამის მიხედვით არის პირველ რიგში გასამიჯნი, როდესაც ესე ვთქვათ, შემობრძანდებით ჩვენ სააფთიაქო ქსელში. ანუ როგორ ვარჩევთ ამ ჩვენი კანის ფერისთვის, აი ეს ხელზე დავიტანთ თუ კი ბატონო, აი ამ ნაწილში შეგიძლიათ დაიტანოთ ტირტირის კუშონი, შესაბამისად, ასევე ჩვენი გამოცდილი ფარმაცევტებიც დაგეხმარებიან ამ ყოველივეში და შესაბამისად აარჩევთ თქვენი კანის ფერს. სხვა დამატებითი ტირტირის პროდუქტები აუცილებლად დაგეხმარებათ იმაში, რომ მაგალითად უფრო დეტალურად შემდგომ გავშალოთ, სიწითლე თუ გაქვთ მაგალითად კანზე წარმოდგენილი ან ასე შემდეგ, ყველანაირი ტიპის კანზე კი ბატონო. თუმცა, ნუ რა თქმა უნდა, მოსამზადებელი ეფექტებიც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ტირტირის კუშონი დაგეხმარებათ, რომ მთელი დღის განმავლობაში, ესე ვთქვათ, გლოუ ეფექტი შეინარჩუნოთ და ბრენდის მთავარი ნიშანი სწორედ ეს არის, რომ სიჯანსაღე არის პირველი მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სილამაზის ფორმულა არის, რომ კანი იყოს ჯამრთელი. ჯამრთელი და არ გვედოს ტონალური, ზოგიერთმა ტონალურმა იცის ესე ნიღაბივით და ესეც უნდა კითხო, ნუ ეს მითია თუ რეალობა, ანუ ბრენდი გვპირდება, რომ 72 საათი ძლებს ეს ჩვენი კუშონი დაფარვა, ანუ სახეზე. ნამდვილად ეს გრეგრია? ნამდვილად ასეა. პირველი, ანუ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი ყოველდღიურობიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დილით გაკეთებული მაკიაჟი საღამომზე იყოს ძალიან, ესე ვთქვათ, ფრეში. სწორედ ამის საშუალებად ის იძლევა ტირტირის კუშონი. პირველ რიგში ის, რომ არ გვაძლევს მძიმე ეფექტს დღის განმავლობაში. კანი ხშირად ამბობენ, სწორად აღნიშნეთ, რომ კანის არ სუნთქავს, როდესაც ისეთი დაფარვა აქვს, როგორც ამ კუშონს ხშირად ამბობენ, რომ იმდენად კარგი დაფარვა აქვს, რომ იქნებ კანი არ სუნთქავს ამ დროს და რაღაცნაირად მძიმედ გრძნობთ თავს. სრულიად ეს პრობლემა გადაჭრილია ტირტირის კუშონში. იქედან გამომდინარე, რომ მისი ტექსტურა სრულიად ცოტაც კი საკმარისია იმისთვის, რომ სახეზე კარგი დაფარვა და ერთ ტონში მოიყვანოს სახე. შესაბამისად, მთელი დღის განმავლობაში ვიღებთ გრად მაკიაჟს და ამავდროულად გვგრძნობთ, რომ მაკიაჟი მძიმე არ არის და ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ფაქტორი იყო იქედან იმისთვის, რომ მომხმარებელს ტირტირი აერჩია. ესე იგი, დაფარვაც აქვს, დატენიანებაც აქვს და მზისგან დამცავიც არის. SPF-იც აქვს. ნუ არ ვიცი, ეგეთი უნივერსალური ტონალური, რა ვიცი, მე პირველად გავიგე. კი ბატონო, ამავდროულად ამშვიდობს კანს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ამ ყველა დეტალმა ერთად განაპირობა ამ კუშონის პოპულარობა და ესეთი ინოვაციური პროდუქტია აქედან გამომდინარე, რომ თვითონ კორეელებშიც კი არა მარტო სხვა ქვეყნებში, კორეაშიც ერთ-ერთი წამყვანი K ბრენდია და ამერიკაში, ევროპაში ყველგან ძალიან პოპულარულია, როგორც აღნიშნე 37 ჯილდოს მფლობელია და მრავალ გამოცემაშიც არა მხოლოდ სოციალურ ქსელში შევხვდებით ამ ბრენდების, ესე ვთქვათ, არა მხოლოდ კუშონის, არამედ სხვა პროდუქტების უნიკალურობაზე ინფორმაციას. ძალიან კარგი. ეხლა კიდევ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს მოდი მივაწოდოთ ინფორმაცია თუ კიდევ ტირტირის ბრენდის რა პროდუქციაა ჯიპისის სააფთიაქო ქსელებში. კი ბატონო, როგორც წარმოდგენილი გვაქვს ფიქსატორი და ასევე კონსილერი, ასევე ძალიან კარგი დაფარვა აქვს კონსილერს და დღის განმავლობაში არ ჯდება ნაოჭებში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე. აქაც მრავალი ფერი გვაქვს წარმოდგენილი და ორი როგორი კომპაქტური ყოფილა. კი ბატონო, როგორც გინდათ. კი ბატონო, გამოიყენოთ, ძალიან მარტივია, ასევე ფიქსატორი გელი, რომელიც glow ეფექტს ქმნის და მნიშვნელოვანია, რომ დღის განმავლობაში ჩვენი კუშონის მდგრადობასაც უწყობს ხელს. ანუ მაკიაჟზე ამას შევისხუპებთ. კი ბატონო, კი ბატონო, კი. ასევე წარმოდგენილი გვაქვს C ვიტამინი, საკმაოდ მაღალი პროცენტულობის შრატი, 24%-იანი და ალბათ იტყვით, რომ საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, პროცენტულობაა და ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ჩვენ მომხმარებელს ვურჩევთ, რომ თუ მგრძნობიანი კანი გაქვთ სიწითლისკენ მიდრეკილი კანი, შევაჩვიოთ ამ C ვიტამინს, ესე ვთქვათ, კანი, არ გამოვიყენოთ რაღაც დიდი რაოდენობით თავიდანვე, იმიტომ რომ იმდენად კარგი პროცენტულობა აქვს ჩვენ C ვიტამინს, ძალიან მნიშვნელოვანია, რაღაც ეტაპობრივად გამოვიყენოთ, შევაჩვიოთ კანი, თუმცა ძალიან ეფექტურია იმისთვის, რომ მკვდარი უჯრედები მოშორდეს, ახალი ფრეშ, ესე ვთქვათ, ვიზუალი მისცეს ჩვენ კანს. ასევე ძალიან ბევრი სხვა პროდუქტიც არის ტირტირში და უმეტესობას ვეცდებით, რო წარმოადგინოთ, ჩვენი სიახლე იქნება მაჩას ხაზი, რომელსაც ესე ვთქვათ, კი ბატონო, დავაანონსეთ ეს ჩვენს გახსნაზეც და ძალიან მოხარულები ვართ იმით, რომ ჩვენი წითელი ტირტილი მარე მწვანე გახდება იმ კუთხით, რა მაჩა ძალიან ცნობილი და ძალიან ესე ვთქვათ, ისეთი ვაირალ პროდუქტი არა სოციალურ ქსელებში, პოპულარული ქართველებში. კი ბატონო, კი. და ერთად ვთქვათ, ეს ერთი მიმართულებაც გვექნება, რითიც ძალიან ბედნიერები ვართ, რომ შეგვიძლია ოფიციალურად მხოლოდ GPC-ში შევიძინოთ არა მხოლოდ ესე ვთქვათ ტირტირის წითელი ხაზი, მალე უკვე მაჩას პროდუქციაც. და აუცილებლად გელოდებით კიდევ უკვე მაჩას ხაზი. აუცილებლად, კი ბატონო. ასევე გავაგრძელებ პროდუქტებზე აზელაინის მჟავის 12%-იანი. ხო, ეს ძალიან ჩვენ მსმენელს ამოხსნათ ეს აზელაინის მჟავა, თუ აი და ასევე ნიაცინამიდიც ხშირად მესმის ხოლმე, აი თუ რა სარგებელს მოგვიტანს კანის მოვლის რუტინაში ეს მჟავი. აუცილებლად აზელაინის მჟავა, ესე ვთქვათ, კანის ერთ ფერში მოყვანას შეუწყობს ხელს იმას, რომ ჩვენი კანი, ესე ვთქვათ, რეგენერაცია განიცადოს და ერთ ფერში იყოს სხვადასხვა პიგმენტური ლაქები. ამ აზელაინის მჟავასაც. კი ბატონო, შრატი აზელაინის მჟავის შრატი გვაქვს პირდაპირ, ასე ვთქვათ, ტირტირის ბრენდში, რომელიც დაეხმარება კანს, რომ ერთ ფერში მოვიდეს, სხვადასხვა პიგმენტური ლაქები დაფაროს, სიწითლისკენ მიდრეკილი კანის, ასე ვთქვათ, ერთ ფერში მოვიდეს, რაც ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ბაზა მოვამზადოთ შემდგომ უკვე დეკორატიული მაკიაჟისთვის. ანალოგიურად ნიაცინამიდის მჟავა, რომელიც ჩვენ დასაბანი შეიცავს, ის ეხმარება კანის დარეფრეშებას და ყოველდღიური მაკიაჟისთვის ძალიან მოთხოვნადი პროდუქტებია ნიაცინამიდის მჟავა და ასევე აზელაინის დღევანდელ დერმატოლოგიაში. ნუ არ ვიცი, ესე იგი სრულიად ინოვაციური, აი ასეთი კონცენტრაციებით, რომელიც ტირტირში არის წარმოდგენილი, ძალიან ცოტა ბრენდი თუ გვხვდება კორეულ კოსმეტიკაშიც და ზოგადად. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ დიდ კონკურენციას გაუწევს სხვა ბრენდებსაც და ვფიქრობთ, რომ ჩვენი მომხმარებელი ძალიან კმაყოფილი დარჩება იმ შედეგებით, რომელიც შეუძლია რეალურად ტირტირის ბრენდმა მოუტანოს თითოეულ მომხმარებელს. ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა. ნუ ესეთი კარგი და ამომწურავი საუბრისთვის, რომ ესეთი ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს კორეულ ბრენდ ტირტირზე. აუცილებლად კიდევ გელოდებით უკვე მაჩას ხაზით. დიდი მადლობა თქვენს მოწვევისთვის. იმედია, რომ როგორც მომხმარებლები დარჩებით კმაყოფილი, როგორც ჩვენ მსმენელები ვარ, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ასეთი სიახლეებით ვიყოთ, ესე ვთქვათ, გავანებიროთ ჩვენი მომხმარებლები, იქედან გამომდინარე, რომ ყოველთვის ვცდილობთ იმ დერმატოლოგიურად გამოცდილ, კანისთვის საჭირო ბრენდებზე გავაკეთოთ არჩევანი ჩვენს ქსელში. თითოეული ფარმაცევტი იქნება თუ ეს ყველა არის ამისთვის მზად, რომ მომხმარებელს დაეხმაროს და შესაბამისად შესთავაზოს მისი კანისთვის სწორი პროდუქტები და ტირტირი საბედნიეროდ ამის საშუალებას იძლევა, რომ ნებისმიერი კანის ტიპისთვის იქნება ეს სიწითლისკენ მიდრეკილი, თუ რაიმე აკნესკენ მიდრეკილი კანი და ასე შემდგომ, ყველანაირ დეტალზე გაუსვას ხაზი ბრენდმა იზრუნა ამ ყველაფერზე, ბრენდმა იფიქრა ამ ყველაფერზე და ნებისმიერი ტიპის მომხმარებელი ცდილობს, რომ ბედნიერი გახადოს. რა თქმა უნდა, მოაგვაროს ჩვენი კანის პრობლემები და ვიყოთ ლამაზები და ჯანმრთელები. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.